Are some terrible organizations ever but Sula Babistana Bari, Plebebisatwis, Media Sectorist, Armamad Genetan Shehwedragamata. Organizations list Musha Bashia Jama. Several Tashashem of Irabis problem of Biscashu, Kebastandak, Ashrebu problem of Zay Saubres. Shehwedris organizator of Mamedia, Sashual Babis, Hridans, or Termina Biscamo and Abis National Bazay Saubres, the Garment Esrom, Termina be invalid, Burma, Rumunji, Shoshomopira Bisazgado Bashi Integratia, Saper Hepsamat, Archaketilo Bisindrom Sumzapreps. Are some sort of organization be media, the Sazogadobi sectorist, Armumat Gelebs adapted a Bulikari Mushek Miss Processi, actively Monatilo Bisak and Mouts other Ben. ხშირად ხდება არასწორი ტერმინების გამოყენება, რაც იწვევს მათ დათქმულს და ისინი უფრო მეტად კარჩაკეტილები ხდებიან ამ ტერმინებით, იმიტომ რომ არ არის ადაპტირებული გარემო და ხშირ შემთხვევაში ისინი სულ სახლში არიან, ვერ ახერხებენ გარეთ გამოსვლას და ამას ემატება მათ მიმართ გამოყენებული ეს არასწორი ტერმინები. დავარიგეთ ტერმინების განმარტებები, ვისაუბრეთ სწორ და არასწორ ტერმინების განმარტებებზე, ავხსენით თუ რა არას ნიშნავს და როგორ უნდა გამოვიყენოთ, როგორ უნდა მიმართოთ უშუალო ჩვენ პირებს, რომ არ იქნას მათი უფლებები დარღვეული. და ტენდენციაში ჩვენ ჟურნალისტებმა მეტნაკლებად ვისწავლეთ ამ სწორი ტერმინების გამოყენება და ეს პრობლემაც უფრო ნაკლებად ხვდება. ძალიან მნიშვნელოვანია ესეთი ტიპის შეხვედრები, რომ საზოგადოებას მივაწოდოთ ინფორმაცია მედია საშუალებებმა, თუ რა ფორმით და როგორ შეიძლება რომ ჩვენ ვითანამშრომლოთ.